ეხლა მიმდინარე პროცესებსაც შეეხება. კიდე ერთი საგულისხმო ფაქტორი, რასაც მეფიქრება ხოლმე, რაც დადგა ეს შედეგები არის, რომ რეალურად ყველაზე კარგად ხო საბოლოო ჯამში ხელისუფლებამ იცის, რა დაუჯდათ რამხელა ადმინისტრაციული, ფინანსური, ძალადობრივი რესურსი დაუჯდათ ამ პროცენტების შეკოწიწება, რაც მოახერხეს, ხო, ესეთი თქმა. ეს იყო მაქსიმუმი, რის ჩადებასაც მომავალში შეძლებენ, ხო? არ დაგვაიწყდეს, რომ აი ძველი ბიჭები ახსენანინიამ თვეებით ადრე იყვნენ უსაფრთხოების, ჩვენ ქვეყნის უსაფრთხოების თანამშრომლები, ვინც უნდა რა ვიცი, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე იყვნენ ორიენტირებულნი. როგორ არიან გაგზავნილები რეგიონ-რეგიონ მათი გვარის მიხედვით, იმისთვის, რომ კარგად ცუდ ტერმინს ვიხმარ, დაავერბორ კონიკაური მაცხოვრებლები, რაღაც აგიტაცია გასწიონ, ეს არის პოლიტიკური ფაქტები, ასევე ჟურნალისტურმა გამოძიებამ თუ ინომ. კი, ამაზე მედია, ჟურნალისტებმა გამოიძიეს ასევე რეკვით, რომ ეს ადამიანები მართლა იყვნენ მიულენელები თვეების განმავლობაში, ესე გაწერილი ქონათ, რა უნდა ეკეთებინათ, რომელ უბანზე რამდენი ხმა უნდა მოეგროვებინათ. კი, პოლიცია ისე იყო გადართული ამ არჩევნებზე, რომ მილიონი წაიღო კაცმა და გაიქცა და ვერ ყოლა. კი, ეს ყველაფერი ხო რეალურად მათიციანი. სამარჩევნების სად არის ის კაცო? ეს რა 20% რაც დაიწერეს, რა დაუჯდათ, ხო? და მათიციან ყველაზე კარგად, რომ ამას ვეღარ შეძლებენ. მით უმეტეს თუ ერთპარტიულ პარლამენტში მოუწევთ, მოგვიწევს მომავალი 4 წელი ვუყუროთ ქართულოცნებით დაკომპლექტებულ ხელისუფლებას და პარლამენტს. მოგვიწევს იქით ასამშაბათს გადაცემაში, ეგენი უკვე აღარ იქნებიან. მათ ხომ იციან, რომ 2024 წელს ასამშაბათს ჩვენი გადაცემის თემა არის და არ უნდა დაემთხვას ახლა. ხო. როგორ? არა, ჩვენი გადაცემა რო იქნება. უკვე მაგაზეთში. უკვე ახალ უკვე ამ ახალ რეალ. ხო, ჩრდილოვან კაბინეტზე ვინ იქნებიან, რა პროგრამები იქნებათ, რა იდეები იქნებათ, ამის განხილვა, ესაა ჩვენი დავალება, ხო? ერთ კვირაში.